მოგესალმებით დღეიდან დროებით ნინო ჟიჟილაშვილის და ვახო სანაიას სტუდიიდან წავიყვან დღის ამბებს, რადგან ჩვენ სტუდიაში სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობს სულ მალე. ტელეკომპანია პირველი სასიამოვნო სიურპრიზ და სიახლეებს შემოგთავაზებ, რომელსაც ჯერჯერობით არ დავაკონკრეტებ. გვინდა კიდე უფრო გავიზარდოთ, კიდე უფრო მოუძლიერდეთ და კიდე უფრო საინტერესო სატელევიზიო ბადე შემოგთავაზოთ. ამიტომ დროებით რვიანი სტუდიიდან გავალთ. ესა ინგა გრიგოლიას დღის ამბები ორზე. უნდა დაისაჯოს თუ არა პირი ჟურნალისტურ საქმიანობაში ხელის შეშლის გამო, რა მოხდა თბილისის საერთაშორისო აეროპორტში გუშინ გამთენიისას. აგრესია, რომელიც არჩევნების მოახლოებასთან ერთად უფრო და უფრო ძლიერდება. ახალისებს თუ არა ამ აგრესიის გამოვლინებას ის ამბები, რაც ჩვენს ქვეყანაში ხდება. როცა საჯარო წამების კადრებს აჩვენებენ, როცა ძალადობის კადრებს ბავშვებს აწვდია როგორც ქვეყნის უახლეს ისტორიას, როცა საარჩევნო უბნებთან ხდება მუშტიკრივი და როცა რეალურად არავინ ისჯება ამის გამო. მაგალითად ის, რაც მოხდა კორცხელში, როცა თავდასხმის მონაწილეები ერთი დღითაც კი არ დაუპატიმრებიათ და უფრო მეტიც, როცა გამოძიებას არც კი უცდია გამოევლინა ორგანიზატორები. რამდენიმე წუთში დღის ამბებში დებატები და განსხვავებული პოზიციებით ნინო ჯღარკავა, რომან ქემხიშვილი, თამთა შამათავა და ზურაბ ქადაგიძე. ახალისებს თუ არა ხელისუფლება არასასურველ ოპონენტებსა და ჟურნალისტებზე თავდასხმას. რატომ აღიძრა საქმე აეროპორტში რუსთავი ორი ჟურნალისტებზე თავდასხმის გამო მხოლოდ 125 მუხლით, რომელიც ცემას გულისხმობს და არა ჟურნალისტურ საქმიანობაში ხელის შეშლას. რამდენიმე წუთში, როგორც უკვე გითხარი, დებატები თემაზე, რატომ მოიმატა აგრესია არჩევნების მოახლოებასთან ერთად და რატომ ხდებათ ყველაზე მეტი ჟურნალისტებს. ესა იმ ძალადობრივი ფონის გამოვლინება, რომელიც ხელისუფლების წახალისებით არის შექმნილი. ერთის მხრივ ხელისუფლება არ სჯის მოძალადეებს, მეორე მხრივ ან რიტორიკით ახალისებს, ან მისი ცალკეული წევრები, როგორც ეს კორცხელის შემთხვევაში იყო, უშუალოდ მონაწილეობენ ძალადობის ორგანიზებაში, აცხადებს მედიის განვითარების ფონდი. რუსთავი ორი გადამღებ ჯგუფზე თავდასხმის გამო შინაგან საქმეთა სამინისტროსგან მუხლის გადაკვალიფიცირებას მოითხოვს. მას ასე რამდენიმე წუთში საინტერესო დისკუსია ამ სტუდიაში, თუმცა მანამდე რუსთავი ორის გენერალურ დირექტორთან ერთად ხსნით ეთერს უკაცრავა დირექტორის მოადგილესთან, ზაალ უდუმაშვილია დღის ამბების სტუმარი. მადლობა ზალიკო, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მე მინდა მოვისმინო თქვენგან რეალურად რა მოხდა აეროპორტში. ჩვენ ნახეთ კადრები, რომელიც გაავრცელა შინაგან საქმეთა სამინისტრომ და უნდა ვთქვათ ობიექტურობისთვის, რომ კადრებში ჩანს ის. დებს ოპერატორი კამერას, დებს მიკროფონს და შემდეგ იწყება, რასაც ხედავთ კადრებში. რას მოგვიყვებით თქვენ, რა მოხდა რეალურად? Სამწუხარო ისე პირველში მოგესალმებით იქა და მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. საინტერესო არის ის, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ გაავრცელა მხოლოდ ერთი ნაწილი კადრების, ანუ ის ნაწილი, რომელიც მას აწყობდა. ამას წინ უძღოდა იმ უცნობი პირის მისვლა ჟურნალისტებთან, ჩვენ გადაღვიძებთ იმ დროს, როდესაც ისინი ინტერვიუს იღებდნენ რესპონდენტისგან, და ზუსტად იმ მომენტში მან მიაყენა სიტყვიერი შეურაცხყოფა ჩვენ გადამღებ ჯგუფს. შემდეგ იგი ცილდება გადამდებ ჯგუფს და უკვე შორიდან იწყებს გინებას და სწორედ ეს კადრებია მერე რაც გავრცელდა, როდესაც ის შორიდან ილანძღება და შემდეგ ჩვენი ოპერატორი დებს აპარატურას და მიდის მასთან სალაპარაკოთ და შემდეგ იწყება უკვე ფიზიკური დაპირისპირება. შესაბამისად, ის ფაქტი, რომ თითქოს შინაგან საქმეთა სამინისტრომ განსაზღვრა, რომ ჟურნალისტური საქმიანობა უკვე დასრულებული იყო, მე მაინტერესებს რა კრიტერიუმებით განისაზღვრა ეს, ვინაიდან ჟურნალისტური საქმიანობა სრულდება მხოლოდ მაშინ, როდესაც ჟურნალისტი და ოპერატორი აპარატურას დატოვებენ ტელევიზიაში და წავლენ სახლში. მთელი დღე, როდესაც ჟურნალისტი ოფისში იმყოფება ან გადაღებაზე იმყოფება, ის სწორედ თავის პროფესიულ საქმიანობას ასრულებს. სწორედ ამიტომ ვითხოვთ ჩვენ, რომ ეს კვალიფიკაცია შეეცვალოს გამოძიებას და ზუსტად ჟურნალისტური საქმიანობის ხელის შეშლის წარიმართოს, ვინაიდან სწორედ ამ ფაქტთან ქონდა ჩვენ საქმე. ზალიკო, როგორ ჩვენთვის არის ცნობილი, ანუ და შენც ახლა ზუსტად ამაზე საუბრობდი ეთერში, რუსთავი ორის ადვოკატები ითხოვენ, რომ გადაკვალიფიცირდეს საქმე. რა მიიღეთ პასუხი გამოძიებისგან ამ თქვენს მოთხოვნაზე და როგორ ფიქრობთ, მოხდება თუ არა გადაკვალიფიცირება? გამომდინარე თუნდაც იმ ბოლო პერიოდის პროცესებიდან ძალადობასთან დაკავშირებით, რაც ჩვენ ნახეთ ამ ქვეყანაში, თუ შეიძლება, თუ შეგიძლიათ უფრო სწორედ პარალელი რაიმე გაავლოთ და საერთოდ რას უკავშირებთ თქვენ ამ აგრესიის გამოვლინებას რუსთავი ორის ჯგუფზე? მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლება ტესტავს. ტესტი იყო კორცხელის მოვლენები, თუ როგორ გაუვიდოდათ ეს ამბები, როდესაც პოლიტიკოსებს დაესხნენ თავს და ცემეს. ეხლა ტესტავენ, რამდენად გაუვათ ჟურნალისტების მიმართ აგრესია, რომ ეს ყველაფერი გამოიყენონ არჩევნების წინ. მე ვარაუდობ და უფრო დარწმუნებული ვარ, რომ აგრესია ჟურნალისტების მიმართ კიდევ უფრო
მძაფრი გახდება კონკრეტული პირების მიმართ, მე ვარაუდობ ეს იყო შეგნებულად დაგეგმილი პროვოკაცია, რაც გუშინ მოხდა თბილისის აეროპორტში. Da, შესაბამისად, tu ჩვენ ძალიან კაცრად არ მოვითხოვეთ ხელისუფლებისგან, რომ ადეკვატური პასუხი გაეცეს ამ ყველაფერს, ჩვენ მივიღებთ საბოლოოდ იმას, რომ ყველა გადაღებები ჯგუფი რუსთავი 2-დან, ტევე 1-დან, თუ სხვა ტელევიზიიდან, ვინც გადაღებაზე გავა, გახდება ჩვეულებრივად აგრესიის მსხვერპლი. Ეს არის ტესტი ხელისუფლებისგან, ტესტავს რამდენად გაუვა ეს ყველაფერი და ანუ ახლა ჩვენი მოვალეობა სწორედ ის არის, რომ ყველამ ერთად მედიის წარმომადგენლებმა ძალიან ხმამაღლა მოვითხოვოთ, რომ დაისაჯონ დამნაშავეები, რათა შემდგომში რამენაირად ავიცილოთ თავიდან ასეთ თავდასხმები. ინგა, რამდენი წელია ჩვენ ერთად მუშაობთ ტელევიზიაში და მოდივართ და ვიცით არჩევნების წინ როგორ იძაბება ვითარება და შესაბამისად ახლა სწორედ იქითკენ მიდის საქმე, რომ მთელი ეს დარტყმა გადმოვიდეს მედიაზე. Da, media gătește să se ducă obiecte tăudăsmiș. Cei bătăni mi-tumete să mănânce cu ei niște istorie, să așteptăm să trimis colarce un birou să jurnaliste bze. Chte boda xome tăudăsmi magaltat me maxende balba cinț gagaxende ba. Oriată stormet îți listin magaltat îi giver chte boda info trăsăn mi jurnaliste ptânda caușire bide dar am xela agresie modis xome rogotese. Politicose bizgan cinț gand cuiro me me cine baurom esi co şegne bula dagegmile. Ratom anu xeli supleba. Tu ადანაშაულე როგორც მე გავიგე, ანუ როგორც შეგნებულა დაგეგმილი, ანუ ხდება წახალისება, რომ შეურაცხყოფა მიაყენე დაარტყიც ცემეთ ჩვენთვის არასასრულელი მედიის წარმომადგენლები? Იცით რა, წახალისება რო არ იყოს ამისი, მაშინ შინაგან საქმე და სამინისტრო იმ წურჩივე დაიწყებდა გამოძიებას ჟურნალისტური საქმიანობის ხელშეშის მუხლი. Და მის ინტერესში იქნებოდა, რომ ეს საქმე ასე წაეყვანა და სამაგალითოდ დაესაჯა ვინმე, ვინც უშინდა ჟურნალისტებს ხელს. სასწრაფოდ მოხდა ცემის მუხლით კვალიფიკაციის ესე გამოძიების დაწყება, რათა ნუ მაქსიმუმ ალბათ ჯარიმით გადარჩეს ეს ადამიანი, ვინც ეს ჩაიდინა გუშინ. თან ეს რაღაც ორგანიზებულ ხასიათს ატარებდა თითქოს, იმიტომ რომ შეგნებულად იყვნენ ისა ჩვენი ჟურნალისტი, რომელსაც მიყვებოდა რა ხდებოდა იქ, მე ისე შთაბეჭდილება დამჩა, რომ შეგნებულად იყვნენ მისულები ისინი სწორედ იმიტომ, რომ ჩვენი ჟურნალისტები რამენაირად წყობიდან გამოეყვანათ და შემდეგ ამწყდარიყო ფიზიკური დაპირისპირება, იმიტომ რომ არ ჩერდებოდნენ ეს ადამიანები, მუდმივად აგინებდნენ, მუდმივად ამწყდარიყო. მიუხედავად იმ დარბაზში არაერთი პოლიციელი დგას. Da, თქვენ იცით, რომ აეროპორტი ერთ-ერთი დაცული ობიექტია საქართველოში, სტრატეგიული ობიექტია და დარბაზში რამდენი პოლიციელი დგას, ყველა შემჩნეული აქვს, როდესაც მიფრინავ. Არც ერთი პოლიციელი არ გამოჩენილა და არ ჩარეულა ამ საქმეში, ვიდრე არ რეაგირება, გაშველება, დაცვა, ყველა ეს მოხდა. Ეს არ მომხდარა, ხო, აეროპორტში პოლიციელების მხრიდან? Არა, არ მომხდარა, ხალხმა გააშველა. Gzaurebi așoelebden, am ce poliția arčareula, sa ajută. Mere, rode sa gașoeleba mohta, mere mi uidne poliția lebi da dai scas. Meki de vedet al zemi da gaunoh, lucrătava, adre biromelic, și n-a găsit sami sunt gaucela, tu da cu de bit marțhen am hare, sa are dablaruli. Meci un acrom, im dablarum hare, zusta poliția lebi drana romlebic, umok medo tu ureben am senas. Imitor, mașii rasaciro gahtebodă, im adrebis gardafarva. Ratski gahtebodă. Gasa gebia, zalik, odak ide verti, kitho, uprostoret, comentarii mindak, tholo, tesaris, vicepremieris, kweknis, pirueli vicepremieris, Dimitri Kumsișulis, ganshadeba, ertnișnolovna, jurnalisti, suplebebi, unda ihoz, daculi, da, amal drowlat, ar jurnaliste, ma unda miscen tavian tav, si maze metis upleba, vidre jurnalistis etika idzleva. Ra comentarii zga, ketebdi, tamaze, anul, saubariaris, ამავე კადრების გავრცელების პარალელურად იმაზე, რომ მეორე მხარეს კი არ დაუცხია, არამედ ეს იყო რუსთავი 2-ის ოპერატორის მიერ დაწყებული ჩხუბი. ყოველ შემთხვევაში კადრებშიც ალბათ ეს ნაწილი რომ ჩანს, ქუმსიშვილის განცხადებაც აქედან მოდის სწორედ. ესე იგი, შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებული კადრები, ახლა რო არ ვიცოდეთ რა მოხდა ეგ რეალურად, მართლა ალბათ შეიძლება ინტერპრეტაცია ისე გაუკეთო, რომ რუსთავი 2-ის გადაღებები ჯგუფი დადის გადაღებებზე და დაზდევს მერე ხალხს საცემრად. Ანუ ეს იყო ის სცენა. Თუმცა მე შევახსენებ ხელისუფლებას, რომ ადამიანები როდესაც მოდიან და ფიზიკურ შეურაცხყოფა მორალურ ზეწოლას ახორციელებენ და გაგინებენ და გვერდზე დგას პოლიციელები, რომლებიც ამაზე რეაგირებას არ აკეთებენ, სწორედ ხელისუფლების ვალია, რომ ასეთი ინციდენტები თავიდან აიცილოს და ჟურნალისტების საქმიანობა უნდა იყოს დაცული, მითუმეტეს ისეთ სტრატეგიულ ობიექტებზე, სადაც თბილისის საერთაშორისო აეროპორტია, რომელიც არის სრული მეთვალყურეობის ქვეშ სამართალ დამცველების. Არ გააკეთეს არაფერი, რომ ეს ინციდენტი თავიდან აცილებულიყო და მე ახლა რამდენად სწორი იყო ოპერატორის მოქმედება ამ შემთხვევაში, მე შევიკავებ თავს კომენტირებისგან, შესაძლოა მას თმენის ვალდებულება უფრო მეტი
ქონდა და თავი შეეკავებინა, რომ არ წამოგებულიყო, ასე ვთქვათ, ამ პროვოცირებას, თუმცა ნუ მოხდა ფაქტი და ძნელია დამეთახმები შეეკავო თავი, როდესაც მოდიან და გლანძღავენ და გაგინებენ, ან ეს არ ჩერდება, ეს გრძელდება დიდი ხნის განმავლობაში, ეს არ იყო ერთი მხოლოდ შეგინება და წასვლა. Ანუ მე ვიმეორებ, რომ ის კადრები, რომ სულად გავრცელებულიყო, კარგად ნახავდა მოყურებული, რა ხდებოდა იმის წინ. Ასე ვთქვათ, როგორ მიდიოდნენ ჟურნალისტებთან, როგორ აგინებდნენ მათ. ზალ, ერთი კითხვა კიდევ და დაგემშვიდობები, თუ არ მოხდება საქმის გადაკვალიფიცირება, როგორც ითხოვს ამას ტელეკომპანია რუსთავი 2, ამ შემთხვევაში თქვენ რა შეფასებას მისცემთ ამას, ანუ ოფიციალურ შეფასებას აპირებთ, როგორც ხელისუფლების მხრიდან თქვენს წინააღმდეგ დაგეგმილ თავდასხმას? Რა თქმა უნდა, თუ კვალიფიკაცია არ შეეცვალ გამოძიებას, ჩვენ უკვე დარწმუნებული გავხდებით, რომ ეს იყო შეგნებულად დაგეგმილი პროვოკაცია რუსთავი 2-ის წინააღმდეგ და ეს არის შეგნებული კამპანია ზოგადად მედიის წინააღმდეგ, რომ არჩევნების წინ მედია იყოს ყოველთვის თავდასხმების ობიექტი. Მადლობა, მე მინდა რომ წარმატება გისურვოთ, ზალ უდუმაშვილი გვიყვებოდა პირდაპირ ეთერში აეროპორტში მომხდარი თავდასხმის შესახებ, მე მას წარმატებას უსურვებ, დავემშვიდობები და გადმოვინაცვლებ უკვე სტუდიაში ნინო ჯღარკავა, რომა ქეუხიშვილი, თამთა შამათავა და ზურაბ ხადა.